მუნიციპალიტეტის გამგებლობა ამჟამად ყოველგვარ ძალებს, რომელიც ხორციელდება ქალაქში, ქვეყანაში და მინდა აღნიშნო დღეს როგორც კი გაარცხა ბატონა გიგი წერეთელმა, სახელნაგვარები თითქოს ვინც იყვნენ მონაწილეები და ჩართული აი ამ აქციაში, მინდა გითხრათ ორივე მათგან ჩვენი სოფლის წინებული უარყოს რაიმენაირ ჩართულობას ამ აქციაში, მით უმეტეს ადამიანების მობილიზებას პანელის წინააღმდეგ, ეგ არის კატეგორიულად გამომწვევი მკნარი სიცრუე, ისეთივე სიცრუე, რომელიც განაცხადა ბატონი გიგი წერეთელმა, თითქოს ეს იყო ორგანიზებული ეს აქცია ლალიანთიას მიერ, ჩვენ ქონდა ინფორმაცია, დაიცალა საქართველოს ლიდერმა ითხოვა აქციის ნებართვა მუნიციპალიტეტის გამგეობაში, მაგრამ მუნიციპალიტეტის გამგეობა კიდევ ერთხელ გაცხადა, თუმცა პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ არ არის ამ აქციებში ჩართული როგორც ნაციონალური ხელისუფლება, თქვენ მოგეხსენება სულ ახლა წარსულში, როცა ქართული ოსება ნაციონალური მოძრაობა აწარმოებდა შეხვედრებს ამომრჩეველთან, აწარმოებდა შეხვედრებს ირაკლია ლასანია ქართული ოცნების საპარლამენტო კანდიდატი მოქალაქეებთან და ამომრჩეველთან შეხვედრებს, ნაციონალური მოძრაობა, საკრებულოს წარმო მადგენლები, ბატონი ლაშადამენიას დავალებით თუ სხვა ადამიანების დავალებით, იგივე კმეტობა ჩადიოდნენ, რაც ჩვენ ამდენივე დღის წინ ვიხილეთ თეატრის წინ. ეს არ უნდა იყოს მათთვის სიახლე, მიუხედავად იმისა, ეს ძალიან ახლო წარსულში მოხდა. თუ რომელიმე მადგენი იყო შემჩნეული საჯარო მოხელეა მუნიციპალიტეტის გამგებლობის წარმომადგენელი, ეს იყო ბატონი კოტეგურგულია, რომელიც იქნა დაკავებული და დამჯანებდა ადმინისტრაციული საჯებით და ჩვენ მოუწოდებთ ნაციონალურ მოძრაობას უფრო დაზუსტებული ინფორმაცია გაავრცელოს და გაეცემოს ის ახლო წარსული რაკმედებებსაც ისინი ჩადიოდნენ. თუ მოქალაქეებმა გამოხატეს პროტესტი რომელიმე მადგანის მიმართ, თუნდაც ბაქრაძის, თუნდაც გია ბარამიძის, ან თუნდაც რომელიმე ნაციონალური მოძრაობის წევრის მიმართ, ეს არის იმ შეგროვილი 9 წლის განმავლობაში მათი მართველობის განმავლობაში, რაც დაუგროვდა ადამიანებს ბოღმა და ისე გამოხატვის საშუალება მათ და მისული თავისუფლება გამოთქვან, გამოხატონ თავიანთი მოსაზრება, თავიანთი აზრი ხმამაღლა და აღუდგი იმ წინააღმდეგობებს, რასაც ნაციონალური მოძრაობა ამ წლების მანძილზე აკეთებდა თავისი მოქალაქეების წინააღმდეგ. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ საქართველოს სამეგრელო დიდი ხნით არ შეეგუება იმას, რომ ნაციონალური მოძრაობა მხარს უჭერდა თითქოს თუნდაც პრეზიდენტის მიერ იყო მხარდაჭერილი და წაქეზებული ის ქმედება, რომ სამეგრელოში ქართველ მამაკაცებს აუპატიურებდნენ.